რა პონტია რა გადაგვატანეთ ამ ემიგრანტებმა ერთხელ ჩამოსვლათ. დიდი ამბავი ეხლა 4 წელიწადში ერთხელ თუ ჩამოხვალ და თქვენი ქვეყნის წინაშე მოიხდით მოქალაქეობრივ ვალდებულებას. ეხლა გვაკლია ეხლა საზღვარგარეთიდან ვიღაცებმა რაღაცები გადაგვიწყვეტა. ნუ არა და ჩვენ გადავწყვეტ ვინ იქნება და ვინ არ იქნება. აიგე? მოკლედ ესეთი მესიჯებით არის პროპაგანდისტული მედიების სავსე. ერთხმად ცდილობენ მაქსიმალურად ნეგატიურად განაწყონ ემიგრანტების წინააღმდეგ ხალხი. ნუ პრინციპში წინარჩევნების შედეგების გამო. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ესეთი რამ პუტინსაც არ უქმნია. შეიძლება ფორმალურად, მაგრამ ის ჯერ კიდევ ხსნის საზღვარგარეთ საარჩევნო უბნებს. ეხლა კი მოგიყვები იმ ქვეყნების შესახებ, ვინც არ ხსნის საზღვარგარეთ საარჩევნო უბნებს. ესენია ავღანეთი, ჩინეთი, ლიბია, მონღოლეთი, ნეპალი, ნიგერია, ომანი, პაკისტანი, კონგოს რესპუბლიკა, საუდის არაბეთი, ნათელია ხო უკვე ქვეყნების კატეგორია. ტაივანი, ტაჯიკეთი, კონგო, რესპუბლიკა ვთქვი, ტონგო, კონგო, ტონგო. მოკლედ აი ესეთ ურუგვაი, ტაივანი და ესეთ ქვეყნებთან გვაახლოვებენ რა.